ახლა ჩვენ კიდევ ერთი პოლიტიკური მდივანი ჩაგვერთვებოდები თერში ოღონდ ეს არის რესპუბლიკელების წარმომადგენელი ქალბატონი თამარ კორძაია. მოგესალმებით ქალბატონო თამარ. ქალბატონო თამარ, თქვენც ამ გუნდთან ერთად მოხვედით ხელისუფლებაში თავის დროზე და დარწმუნებული ვარ ვიტყვი, დარწმუნებული ვარ რომ თქვენ არ გინდოდათ ისეთი სახელმწიფო საშინება რომელიც საბოლოოდ მივიღეთ. დღეს რომელსაც ავად მყოფი სახელმწიფო უწოდა ახლა ნინო გოგუაძემ თქვენმა ყოფილმა თანაკუნდელმა აგრეთვე და კოლეგამ. თქვენ როგორ შეაფასებთ იმ მდგომარეობას, რომელიც 5 წლის თავზე მივიღეთ, როდესაც უკვე ასე საჯაროდ ხდება დაპირისპირება და ფიზიკური ანგარიშწორება გენერალურ აუდიტორზე და არა ვიღაც რიგითი პირის მხრიდან, არამედ ოთარ ფარცხალაძის ყოფილი მთავარი პროკურორი, პროკურორის თუ პირადად არა, მისი ანტურაჟის მხრიდან მაინც. მივესალმები თქვენს მაყურებელს გიორგი, მადლობა მოწვევისთვის. იმედი მაქვს რომ ღამის პირველის 15 წუთზე გვისმენს ვინმე მაინც, მაგრამ ძალიან კარგი. მაგრამ ფიქრობ რომ მართლაც სერიოზულ საკითხებზე ვსაუბრობ და დარწმუნებული ვარ რომ გვისმენენ. იცით, ყველა თქვენს სტუმარს მოусმინე და ჩვენ ვართ, ჩვენ ყავს ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც უბრალოდ არის იყო ხელისუფლებაში ესეთი ხალხი, დღესაც არის, რომელიც უბრალოდ დავალებების შემსრულებლები არიან. იმიტომ ხშირად გაისმის და უცებ ამ ფაქტი გამოჩნდა სურათი ძალიან ნათლად თქვენს ეთერში, რომ წინა ხელისუფლების პირობებშიც იყვნენ დავალებების შემსრულებლები, ამ ხელისუფლების პირობებშიც არიან დავალების შემსრულებლები. და რა თქმა უნდა, როდესაც დავალებების შემსრულებლებს ვლაპარაკო, გულისხმობ უკანონო დავალების შემსრულებლებს, იმიტომ რომ მაგალითად მიხეილ სააკაშვილსაც გაუწია ბევრი უკანონო დავალება, შეუსრულებიათ მის ასე ვთქვათ ფორმალურ თანამდებობის პირებს და დღეს ახლა ვითარება კიდე უფრო მძიმეა, იმიტომ რომ არაფორმალური ლიდერი იძლევა დავალებებს და მას ძალიან ბევრი შემსრულებელი ყავს, როგორც ფორმალური, ასევე არაფორმალური სტატუსებით. და რეალობა სწორედ ასეთია, ჩვენ უკვე აღარ ვიცით რომელი არაფორმალური შემსრულებელი თუ ფორმალური შემსრულებელი როგორ ხასიათზე მყოფ ლიდერს ელაპარაკება და როგორი გადაწყვეტილებები მიიღება ამ დროს. და დიახ, როდესაც ეს უკვე ძალიან თვალსაჩინო გახდა ჩემთვის როგორც პარლამენტის წევრისთვის თავის დროზე, იმიტომ რომ ის რა სიტუაციასაც ახლა აღწერენ თქვენი სტუმრები, რომ არიციან რა გააკეთონ. ეს ძალიან ნათელი იყო პარლამენტში, როდესაც უკვე ბიზინა ივანიშვილი აღარ იყო ოფიციალურად პრემიერ-მინისტრი, მაგრამ მას ჰქონდა გავლენა მაშინდელ პოლიტიკურ გუნდზე. და დიახ, როდესაც დავინახე, რომ ქართულ ოცნებაში ყველა დავალების შემსრულებელი იყო და არა იმიტომ, რომ ვიღაცა სპეციალურად ავალებდა, გამიზნულა და არა, უბრალოდ მას სურვილი ჰქონდა, რომ ყოფილიყო, თვითონ ჰქონდა სურვილი, რომ ყოფილიყო დავალების შემსრულებელი და გავლენიანი, ასე ვთქვათ, მის წრეში. ეს იყო ის ძალიან დიდი ბენეფიტებიც არსებობს შემდეგ არ ჩვენახეთ იგივე ოთარ ფარცხალაძე რომელიც მილიონერია. დიახ, არსებობს ბენეფიტები და ყველას უნდა ეტყობა ეს მიაღწიოს. სამწუხარო რეალობაა, დავალებების შემსრულებლების ქვეყანაში ვცხოვრობთ ჩვენ ახლა და ეს იყო პირველი რაც იყო საოცრად გამაღიზიანებელი, საოცრად მიუღებელი, გამაღიზიანებელი და კატეგორიულად მიუღებელი და ამიტომაც არა ვარ მე დღეს მათთან და არც ვიქნები არასოდეს, იმიტომ რომ თუ მე არ მომწონდა დავალებების შემსრულებელი ადამიანი მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში, ჩემთვის ისინი მიუღებელია ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში და გინდა ფორმალურში იყოს და გინდა არაფორმალურში, იმიტომ რომ არსებობს კანონი და არსებობს კანონის შესაბამისი მოქმედება და თვითოული ადამიანი რომელიც ამას აკეთებს ის იმსახურებს მხოლოდ პატივისცემას. რაც შეეხება თავად ამ ფაქტს, რაც ხდება ქვეყანაში, არაფერი აქ გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ არაერთი წელია რესპუბლიკელები ვიძახით რომ უნდა დამთავრდეს მოსვენების შესახებ კანონი, უნდა შეიცვალოს, უნდა დასრულდეს არაფორმალური მართლობა, უნდა, იმიტომ რომ შეუძლებელია იმ რეალობაში, როგორც ჩვენ ვართ, გავარღვიოთ ეს წრე და მოვერიოთ, ასე ვთქვათ, აი ამ ყველაფერს სანამ ძალოვანი უწყებები იქნებიან მსგავსი ტიპის ადამიანების გავლენის ქვეშ. და როდესაც ახლა მისი ადვოკატები და წარმომადგენლები საუბრობენ იმაზე, რომ მისი ღირსების და რეპუტაციის შელახვა უნდა და უკაცრავად როგორ შეიძლება ახლა კერძო პირის რეპუტაციის შელახვაზე ფიქრობდეს აუდიტის სამსახურის უფროსი.
დროსი. Და ამ დროს პროკურატურა საერთოდ დუმდეს. Ყველამ გაუსვა თქვენმა სტუმარმა ამ საკითხს ხაზი, ყველამ აღნიშნა, რომ როდესაც ქვეყანაში აუდიტის სამსახურის უფროსი არის დაზარალებული და მას არა აქვს და ის დღეს თქვენს ეთერში საუბრობდა, რომ მას არა აქვს განცდა, რომ პროკურატურა მის ინტერესებს დაიცავს. ახლა თქვენი მაყურებელი როგორ უნდა გრძნობდეს თავს, ხო? წარმოუდგენელია, რომ რომელიმე მოქალაქე ამ ვითარებაში თავი იგრძნოს ჩვენს ქვეყანაში დაცულად. ეს არის აქ მთავარი და კიდევ ძალიან მოდით ესე ფაქტებს დავარქვათ სახელები. აუდიტის სამსახურის უფროსი არის ნაცემი. მას აქვს დასკვნა სამედიცინო, რომ ის იყო ძალადობის, ასე ვთქვათ, მსხვერპლი. ახლა ამასთან დაკავშირებით როგორ შეიძლება, რომ ჩვენ დღეები ველოდოთ, უცადოთ, როდის გაიღვიძებს პროკურატურა და როდის გვეტყვის რა ხდება. შინაგან საქმეთა სამინისტრო აუცილებს ინფორმაციას და ამბობს, რომ მოიპოვებენ მასალებს. ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია მსგავსი ტიპის განცხადებები ძალოვანი საგამოძიებო ორგანოებისგან, რომლებიც მუდმივად მოიპოვებენ მასალებს და გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არაფერს არ გვეუბნებიან და შედეგი ასეთია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასეთი ფაქტი დაგროვდა, რომელიც არ არის გამოძიებული, რომელსაც არ აქვს თავისი სახელი დარქმეული. და სწორედ ის გარემოება, რამდენი დღეს ჭირდება თუნდაც კამერების ჩანაწერების ამოღებას და რამდენი დღეს ჭირდება პარალელურად ფიგურანტის ოთარ ფარცხალძის დაჭერას. პარალელურად ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც გონება, რომ ყველგან კამერა უნდა ედგეს მთელს ქალაქში და საერთოდ არაიდენტიფიცირებადი პატრული უნდა დადიოდეს, იმიტომ რომ ჩვენი სიცოცხლე უნდა დაიცვან, საგზაო მოძრაობის წესები რო არ დავარღოთ. და ამ ფონზე ამდენი ხანის განმავლობაში საგამოძიებო ორგანოს, რომ ვიდეო ჩანაწერი არ აქვს ამოღებული, რაზე უნდა ვილაპარაკოთ, მაგრამ მდგომარეობა იმაზე გაცილებით რთულია, ვიდრე შეიძლება ჩვენ აქამდე გვეგონა, იმიტომ რომ ერთი ადამიანი აბსოლუტურად აჩერებს საგამოძიებო პროცესს და პროკურატურა ხმის ამოღებას ვერ ბედავს და უფრო მეტის პარლამენტის ვერ იღებს ხმას. პარლამენტის წევრებს, რომლებსაც ესეთი დიდი სტატუსი აქვთ, ოდნავი უხერხულობა აქვთ და ამბობენ, რა საერთოდ რა კავშირშია, რომ პარლამენტთან დაკავშირებული ორგანიზაცია აუდიტის სამსახური. კონსტიტუციური ორგანო აუდიტის სამსახური და კონსტიტუციური ორგანოს ხელმძღვანელს მოუვიდა ეს ფაქტის თბილისში და აქედან გამომდინარე ეს კავშირი რა შუაშია, როდესაც ამას უსვამს ხალხს პარლამენტის თავმჯდომარე. მთავარი ის არის, რომ პარლამენტის წევრები ვერ ბედავენ იმას. მე დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტში საგამოძიებო კომისია არ შეიქმნება, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს დავალების შესრულებისათვის იმდენი დაფასება აქვს, რომ ასეთი დიდი რაოდენობით ქონება დააგროვა, რა თქმა უნდა მას ისიც ექნება მოპოვებული, რომ მას არ შეეხონ. ამიტომ არ შეიქმნება საგამოძიებო კომისია საქართველოს პარლამენტში, ამის მოლოდინი ნამდვილად არ აგვაქვს და სამწუხარო ის იქნება, რომ საქართველოს მოქალაქეები ჩვენ ისევ დავრჩებით ამ უსამართლობის წინაშე. და ჩვენ გვექნება განცდა, რომ ხვალ და ზეგ ჩვენ ხელისუფლება არ დაგვიცავს. აი ეს არის სამწუხარო. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ თქვენ თქვით ამის შესახებ, როდესაც საუბარია გენერალურ აუდიტორზე და მას აქვს განცდა და მოლოდინი, რომ არა მარტო არ დაიცვან, შეიძლება ისე შემოატრიალონ საქმე, რომ საბოლოოდ ის გამოვიდეს დამნაშავე. ამ ყველაფერში წარმოვიგინოთ თეორიულად რა დაემართება. რიგით მოქალაქეს რომ მოუვიდეს დაპირისპირება ოთარ ფარცხალაძესთან, რა მდგომარეობაში აღმოჩნდება ეს რიგითი ადამიანი. ძალიან მარტივად წარმოედგეს ამას თქვენი მაყურებელი, რა თქმა უნდა. და სამწუხარო ის არის, რომ ესეთი ძალიან ბევრი საქმე გროვდება ნელ-ნელა, ძალიან ბევრი საქმე წავა აუცილებლად ლებლად საბოლოო ჯამში სამართლიანი სასამართლოს უფლებით თუ ამა თუ იმ უფლების დარღვევით ევროპის სასამართლოში, რაც არ მოგვდიტანს კარგ შედეგს. ეს ხელისუფლების ეს თვითნებობა თვითოულ მოქალაქეს აწვევა, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო სასამართლო როგორც ინსტრუმენტი თვითოული ჩვენგანის უფლების დაცვის იმას ნიშნავს, რომ თუ ხელისუფლება არღვევს ჩვენ უფლებას, ჩვენ ვიხდით კომპენსაციას იმ ადამიანის სასარგებლოდ, რომელსაც დაურღვია ხელისუფლებამ, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ მაინც ჩვენ მოქალაქეები ვიხდით ამ ყველაფერს და ამიტომ არის აუცილებელი მოქალაქეების აქტიურობა ასეთ საკითხებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა რეპუტაციას, მაგრამ მე მინდა რომ თვითონმა მაყურებელმა დაინახოს კავშირი, როგორ ურტყამს ეს მის ჯიბეს პირველ რიგში, როდესაც ხელისუფლება ასე იქცევა უფლებებს, მის პირდაპირ ურტყამს მის ეკონომიკურ და სოციალურ მდგომარეობას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მაინც ბიუჯეტს უკავშირდება და სამწუხაროდ აი ეს განცდა, რომ ხელისუფლება როდესაც თვითნებობს
ეს თვითოული ჩვენგანის საქმეა და თვითოული ჩვენგანის გაღარიბება საბოლოო ჯამში არათუ უფლებების დარღვევა. აი ამ ეს დამოკიდებულება არა გვაქვს დღეს მოქალაქეებს და ეს უნდა გაჩნდეს. შედეგად ამას ამბობთ. თქვენ საბოლოოდ თითოეული მოქალაქე რჩება დაუცველი სრულიად და ღარიბი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასეთი თვითნებობა, არაფორმალური მართველობა, მონური მორჩილება, დავალებების შესრულება, ეს უკვე არის ძალიან მრავალწლიანი, ასე ვთქვათ, გამოცდილება ჩვენი ქვეყნის, მაგრამ ერთი ნაბიჯით უკან, იმიტომ ვარდ, რომ იქამდე თუ ვიღაცები ასრულებდნენ პრეზიდენტის უკანონო დავალებებს და ფორმალური მართველის უკანონო დავალებებს, დღეს ვითარება გვაქვს ისეთი, რომ არაფორმალური მართველი მართავს ამ ყველაფერს ბიძინა ივანიშვილის სახით, მაგრამ მან პასუხისგებლობას კი მოიხსნა, უბრალოდ როდესაც თვითონ მოუნდება, მაშინ მიიღებს გადაწყვეტილებას, სხვა დროს სრული სტაგნაცია და ადამიანებმა, რომლებსაც სურთ, რომ ასიამოვნონ უზენაეს მართოს, მათ არ იციან რა გადაწყვეტილება მიიღონ, იმიტომ არ იციან რა ესიამოვნება. და აი ჩვენ კიდე რეალურად ესე გამოდის, რომ მთელი ქვეყანა ახლა ელოდება რას გადაწყვეტს ბიძინა ივანიშვილი. Ну, видите, სხვა დასკვნის გაკეთების შესაძლებლობა ჩვენ ამ წუთას არ გვაქვს, იმიტომ რომ ცალსახა მან დაამკვიდრა არაფორმალური მართველობის წესი ამ ქვეყანაში. ეს გაიზიარა ნაციონალური მოძრაობის ლიდერმაც, რომელიც ასევე არაფორმალური მართველია ოღონდ საკუთარი პარტიის. და ახლა მისი მასშტაბები, რა თქმა უნდა, გაცილებით მძიმეა, ვიდრე ისა მცირეა, ვიდრე ბიძინა ივანიშვილის, მაგრამ ეს პრაქტიკა დაამკვიდრა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი სახე ამას მისცა, სრულიად სახელმწიფოებრივი სახე ამას მისცა ბიძინა ივანიშვილმა, იმიტომ რომ ხო, საკუთარი ნდობით აღჭურვილი პირები ყავს და სამწუხაროა, რომ ისეთ ტიპის გადასწყვეტლებასაც კი ვერ მიიღებს, რომ ნდობით აღჭურვილი პირია ყოფილი მთავარი პროკურორი, რომელიც ერთი თვე იყო მთავარი პროკურორი და მისი ავტორიტეტი იმდენად დაბალი იყო, რომ ვეღარ გაუძლო რაღაც პერიოდს მთავარი პროკურორობის და მას მოუწია გადადგომა პროკურორობიდან. და როგორ შეიძლება არჩევანი ესეთ ადამიანებზე კეთდებოდეს საქმის კეთებისას, მაგრამ სწორად კეთდება, იმიტომ რომ ისინი იყეთებენ ყველა მეთოდებს, არაკანონიერ მეთოდებს იმისათვის, რომ მორჩილებაში ყავდეს და ბევრი რაც შეიძლება მეტი დავალების შემსრულებელი შემოიკრიბონ საკუთარი, ასე ვთქვათ, ინტერესების ირგვლივ. და ეს ასეც ხდება და ეს ფაქტი სრულად გამოაშკარავდა ზუსტად ეხლა რამდენიმე დღის წინ, სწორედ ლაშა თოდიასთან დაპირისპირების სახით. დიდი მადლობა, ქალბატონო თამარ. თამარ კორძაია საქართველოს რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი იყო დღევანდელი არჩევანის ბოლოს სტუმარი.